გიორგი ხატიაშვილი შემოგვიეთება, მანამდე ჩვენ შეგვიძლია და გავაცნოთ უცხოეთში, ჩვენ ავღანეთი ვახსენეთ და ავღანეთის შემდეგი იყო აზერბაიჯანი, რომელსაც მაგდა გააცანი მოყვებას რა შეიძლება აზერბაიჯანში. აზერბაიჯანში გრიგოლ ვაშაძემ გაიმარჯვა ხმების 88 ხმით და 39 ხმა მიიღო სალომე ზურაბიშვილმა. კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ასევე ესტონეთის მაგალითი, ესტონეთში მაგალითად 13 ხმა მიიღო სალომე ზურაბიშვილმა, ხოლო 18 ხმა მიიღო გრიგოლ ვაშაძემ, მაგრამ ჩვენ არ შეგვიძლია აღნიშნოთ, რომ ზოგადად ტალინში ყველაზე მეტი ხმა მიიღო ზურაბ ჯაფარიძემ, ეს იყო 34 ხმა, ანუ ესტონეთის ტალინის უბანი მოიგო ზურა ჯაფარიძემ. უკეთ შეგვიძლია უთხრათ. ჩეხეთში ხმები თითქმის თანაბრად გადანაწილდა, იმიტომ რომ 25 ხმა მიიღო სალომე ზურაბიშვილმა და გრიგოლ ვაშაძემ 22 ხმა. შემდეგ არის უკრაინა, უკრაინაშიც საინტერესო შედეგი დაფიქსირდა, აქ სალომე ზურაბიშვილმა მიიღო 83 ხმა, ხოლო გრიგოლ ვაშაძემ მიიღო 189 ხმა, აქ საგზომი უპირატესობით მოიგო გრიგოლ ვაშაძემ. საბერძნეთში 774 ხმით გაიმარჯვა გრიგოლ ვაშაძემ და 168 ხმა მიიღო სალომე ზურაბიშვილმა. რაოდენ საოცარიც არ უნდა იყოს, საფრანგეთშიც დამარცხდა ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი, აქ 41 ხმა მიიღო გრიგოლ ვაშაძემ, ხოლო 35 ხმა სალომე ზურაბიშვილმა. ირლანდიაში გადანაწილდა ხმები თანაბრად, ჯიჯი 11 ხმა მიიღო სალომე ზურაბიშვილმა და გრიგოლ ვაშაძემ. გაერთიანებულ სამეფოში მაგალითად აქაც დამარცხდა სალომე ზურაბიშვილი, 67 ხმა მიიღო გრიგოლ ვაშაძემ, 23 სალომე ზურაბიშვილმა. გერმანიაშიც დამარცხდა, შეგვიძლია ვთქვათ, იმიტომ რომ 22 ხმა მიიღო სალომე ზურაბიშვილმა და 154 ხმა მიიღო გრიგოლ ვაშაძემ. საინტერესო ასევე ამერიკის შეერთებული შტატების შედეგი, 453 ხმა მიიღო გრიგოლ ვაშაძემ, სულ რაღაც 68 ხმა სალომე ზურაბიშვილმა. დიახ, და სწორედ ამ შედეგების შესახებ უნდა ვკითხოთ გიორგი ხატიაშვილს. ჩვენ შეგვიძლია სანამ გიორგი ხატიაშვილს ვკითხოთ, მთლიანად სულ საზღვარგარეთის შედეგი ვთქვათ, სულ მთლიანად მაგალითად საზღვარგარეთის ოლქებში 52.27 მიასედი მიიღო გრიგოლ ვაშაძემ, ხოლო 22.59 მიასედი მიიღო სალომე ზურაბიშვილმა. მოკლედ ესეთია საზღვარგარეთის შედეგები, იქაც როგორც ხედავთ, თუ საზღვარგარეთის შედეგს ჩავთვლით, გრიგოლ ვაშაძე ემიგრანტების პრეზიდენტი უკვე არის გამხდარი. გიორგი ხატიაშვილი გვერდდება საერთაშორისო ურთიერთობების მიმომხილველი. მოგესალმებით გიორგი, თქვენც უნდა კითხოთ, ელოდებოდით თუ არა მეორე ტურს და იყო თუ არა თქვენთვის ეს შედეგები მოსალოდნელი, სანამ გადავალთ მაგალითად იმ შედეგებზე, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში დაფიქსირდა, მაყურებელს შევახსენებ, რომ გიორგი სწორედ ამერიკიდან გვესაუბრება. იქით მეორე ტურს ველოდი, იმიტომ არ მეგონა რომ ხა სალომე ზურაბიშვილი არჩევნებზე მისულ ამორჩეველთა ნახევარზე მეც მოიპოვებდა, თუმცა არ ველოდი რომ ასეთი დაბალი შედეგი ექნებოდა და მეორე სხვა ბატონ გრეგორი ვაშაძეს ექნებოდა დაახლოებით 40%, ამას ნამდვილად არ ველოდი. შესაბამისად ამ ხრივ ეს არჩევნები ეს სიურპრიზი იყო, თორემ მეორე ტურს ნამდვილად ველოდი. გიორგი, ჩვენ გამოვაცხადეთ შედეგები ამერიკის შეერთებული შტატების, 453 ხმა გრიგოლ ვაშაძეს, 68 ხმა სალომე ზურაბიშვილს. საინტერესოა, რა მესიჯებით იცნობენ სალომე ზურაბიშვილს ამერიკის შეერთებულ შტატებში და რატომ იყო ესეთი პოპულარული გრიგოლ ვაშაძე თქვენი აზრით? მე ასე ვიტყვი, რომ ხა ქართული ემიგრაცია დიდად იგივე ინფორმაციას მოიხმარს, რაც თვითონ საქართველოში მყოფი ხალხი, შეიძლება უფრო დიდი დოზით რუსთავიორს და ხო, მაგრამ ამ ხელსაყრელობა საქართველოში არ არის, ეხა შედეგებსაც უყურებ, ამ ხელსაყრელობა ეს იმიტომ რომ მე ამას ავხსნივით, რომ ხა ემიგრაციაში ადმინისტრაციული რესურსი არ ყოფილა. ნუ ხა საერთოდ თანამშრომლებს თუ არ ჩავწვით, რომ აიძულებდა რომ სალომესთვის ხმა მიეცა, მაგრამ ზოგ ქვეყანაში უნგრეთში მე მგონი ორი ხმა აიღო, ეტყობა საერთოდ თანამშრომლებსაც არ მისცეს ხო და საფრანგეთში დამარცხდა ქალბატონი სალომე, რაოდენ გასა. მე როგორც ვიცი, ყველა ევროპა ამერიკაში ყველგან წააგო, ხა იქ არც ვიცი მოსკოვში შვეიცარიის ინტერესების სექციაში ჩატარდა თუ არა არჩევნები, არ ვიცი და ყველგან ხა ევროპაში და ამერიკაში თუ არ ვიცი წააგო. ჩეხეთში მოიგო ქალბატონმა სალომემ, ხოლო და მხოლოდ საზღვარგარეთ თის ოლქებსაც შეეხება და ავღანეთში ისიც ქართველი ჯარისკაცები აძლევდნენ და ეს არ არის ემიგრანტები. გასაკვირი, ეს არ არის გასაკვირი, დიახ, ანუ გასაგებია რომ ხა ეს ქალი არანაირი მაინდამაინც ხარდაჭერით არ საგებობს, იმიტომ რომ არანაირი ქარიზმა არ აქვს, ესე იგი ბიძინამ დახცინა პრაქტიკულად, გითხარ რომ აი ეს უნდა იყოს პრეზიდენტი და თან ლითონ დამოუკიდებელი კანდიდატი დაარქვა და ხა არ არის გასაკვირი რომ საპროტესტო მუხტი მაღალი იყო და ამ ხალმა ვერ მიიღო საჭირო ხმების რაოდენობა. გიორგი, როგორ შეიძლება განვითარდეს
მეორე ტურის სავარაუდო სცენარი თქვენი აზრით ვისთვის იქნება მომგებიანი აი ამ პერიოდის გამოყენება რაც არის დარჩენილი მეორე ტურამდე? Ну, ახლა მეორე ტურისთვის ელექტორალური მობილიზაცია ორივე ფლანგზე გამოცხადდება. ახლა ოპოზიციის ფლანგზე იქნება ერთი წრი მოლაპარაკებები, იმიტომ რომ ევროპულმა საქართველომ უკვე დაუჭირა მხარი, იქნება ასევე თქვათ ვინ დარჩა ხო? უსუფაშვილი, ჯაფარიძე, ნათელაშვილი, ჯამში 100,000 ხმაობთ ამ ხმებზეც წავა ნადირობა ოპოზიციის ფლანგზე. ელექტრო და ამავდროულად გამოცხადდება მობილიზაცია ქართული ოცნების ფლანგზე და ასევე თქვათ საპროტესტო ელექტორატი ვინც პირველ ტურში თქვათ წავიდა და ყველა მინუს სადომე, ანუ ვინც გინდა შემოხაზა, რა თქმა უნდა ერთი ნაწილი იქიდან წავა და ბატონ გრეგორის მისცებს ხმას, მაგრამ მეორე ნაწილი აუცილებლად ეხა იმიტომ რომ თან ეხა ნაცმოძრაობა მაინდამაინც არეთყობა რამეს ნანობდებს ან ბოდიში სიხდიდეს და ღია რევანში სტული თქვათ ის ტონებიც არის მათ განცხადებებში ვიღაცა იტყვის რომ აი წამებლები ბრუნდებიან და აუცილებლად წავა და ამ მიზეზით სალომეს დაუჭერს ხარს ამიტომ ელექტორალური მობილიზაცია ორივე ფლანგზე იქნება ნამდვილად ან რომელიის გადაწყვეტს ამას ნამდვილად ვერ გეტყვით რომელი ფლანგის ელექტორალური მობილიზაცია გამოდის. გიორგი ასევე საინტერესოა ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობს ამ ყველაფერზე რომ ხელისუფლება საწყობდა მეორე ტური რომ ეს ყველაფერი მანიჩნებელია ჩვენ ქვეყანაში დემოკრატიული მართლობის შესაბამისად თქვენ როგორც საერთაშორისო მიმოხილველი თქვენი აზრით რა იყო მეორე ტური საქართველოსთვის რამდენად იყო ეს წინ გადადგმული ნაბიჯი ჩვენი დემოკრატიის ის და რამდენად არის სოფლიო ასპარეზზე ეს ყველაფერი კარგად დანახული ძალიან ბევრი ადამიანის ალბათ აზრი მოისმინეთ თქვენი აზრით როგორ ჩატარდა არჩევნები ალბათ ესეც საინტერესო იქნება. Ну, ხა წალწაღებული ხავს ეჭიდებოდაო, ახლა ეგრე ოცნებს. თქვენი ნათქვამი რომ ამერიკაში არ დაიხარჯა ადმინისტრაციული რესურსი და შესაბამისად ეს შედეგი დადგა ალბათ ეს ყველაფერი თქვენს ნათქვამს ალბათ ან ჩემს ნათქვამს ალბათ იგლებს დემოკრატიულობაზე, მაგრამ აი თქვენი აზრით რა არის? Ну, ეხლა იცით როგორ არის დღესდღეობით, ეხლა რა დარჩა და ოცნების ხალხს სათქმელი ერთადერთი ის რომ აი დემოკრატიულ წალწაღებული ხავს ეჭიდებოდაო, ეგრე არიან ეგენი. ეხლა პირველ ტურში ვერ მოიგეს და აი დემოკრატიული საბურველები და რომ აი კარგად ჩავატარეთ არჩევნები. სინამდვილეში რა თქმა უნდა უნდათ ხო ეს რა ქვია ეს ფსიქოპორტრეტია თუ რა ქვია ეს ფსევდო სოციოლოგიური ეს ხო რაღაცა რო ჩაატარეს ეგზიტ პოლი და ალბათ დაახლოებით უნდათ ეს 52%-ის დათვლა და ყველა ვისი ასე ვთქვათ მოყვანა უბნებზე შეეძლოთ მოიყვანეს. აქ ორი ვარიანტია, ვინც მოვიდა იმათმაც არ მისცეს, ვინც მოიყვანეს და ეგო სიით მოიყვანეს იმათმაც არ მისცეს ხმა და მეორე არ ვიცი, იმაზე მეტი საპროტესტო ელექტორატი მოვიდა ვიდრე ელოდენ. შესაბამისად დღეს ახლა სხვა გზა რა დარჩენია და ორი მესიჯია, ხო, პირველი რომ აი დემოკრატია ვარ და მეორე რომ აი მესიჯი გავიგეთ და აი რაღაცა კალაძის განცხადება წავიკითხე რომ აი თავრდა გვეხვა წარმატებებისგან ეგ და რა ქვია ეხა მესიჯი გაგონილია და ეხა ჩვენ გამოვსწორდებით და კარგიები გავხდებით და მაგრამ ეგ ეხლა ბურბონების არ იყოს რომელმაც ვერაფერი დაივიწყეს და არაფერი ისწავლეს ვერც ნაცები ისწავლიან რამეს და რა მგონია ვერც ოცნებამ რამე გაითავისოს ეს ქართულ პოლიტიკაში იშვიათად ხდება. დიახ და საზღვარგარეთ ყოფი ქართველებისთვის რა შეიძლება იყოს გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი გიორგი როდესაც მეორე ტურში გააკეთებენ უკვე არჩევანს? როგორ გითხრათ, ეხა ემიგრაცია განსხვავდება ხო ეკონომიკური, თქვათ ვინც აქ ეხა მე სასწავლებლად თავარი, მაგრამ ვინც აქ ეხა ეკონომიკურად ეკონომიკის გამოა ჩამოსული და თქვათ დაბრუნება უნდა იმისთვის, თქვათ ეკონომიკური მესიჯი იქნება მთავარი, მაგრამ უფრო საპროტესტო მუხტი იქნება. არამე მოგონი ეხა ემიგრანტებს უხენდეთ და შესაბამისად უფრო საპროტესტო ელექტორატი იქნება. და ყოველთვის ოდიდგანვე რატომღაც ემიგრაციაში თქვათ ეს ნაციონალური მოძრაობა ძლიერი იყო ეს ხო არჩევნებად და ეს კიდევ ერთი კითხვით მინდა მოგმართო ჩვენი მომდენო თემა ეხება ჯონ ბოლტონის ვიზიტს საქართველოს ამიტომ თქვენც უნდა გყავთ შეგაფასებინოთ მისი ეს ვიზიტი რამდენად მნიშვნელოვანი იყო და იყო თუ არა მაგათაც დაკავშირებული ზუსტად აი საპრეზიდენტო არჩევნებთან. ხო, იმიტომ რომ ამბობენ საქართველოსში რომ ჯონ ბოლტონის ვიზიტი იყო ერთ-ერთი წინაპირობა იმის რომ საქართველოსში დემოკრატიულად მეორე ტური დაგდება. მე ვისურვებდი რომ ეს ყოფილიყო ჯონ ბოლტონის დღის წესრიგში, ვერ გეტყვით იყო თუ არა, შეიძლება გაკვლით იყო სამწუხაროდ დონალდ ტრამპის ადმინისტრაცია ამ დემოკრატიის პროცესის დემოკრატიის ადვოკატირებას და ამ ადამიანის უფლებებს და აი ამ მიმართებებს ნაკლებად აქცევს ყურადღებას.
ნამდვილად ვისურვებდი, შეიძლება იყო ენერგეტიკით იყო თუ არა, უფრო ალბათ იყო სტრატეგიული საკითხები, იქნება ეს ირანი, ორმხრივი სამხედრო თანამშრომლობა თუ ასე შემდეგ, მაგრამ ნამდვილად უნდა ვისურვოთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო და თვითონ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი აქტიურად იყოს ჩართული საქართველოს დემოკრატიული პროცესების შენარჩუნებაში. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა გიორგი ხატიაშვილი, საერთაშორისო ურთიერთობების მიმომხილველი იყო ჩვენი სტუმარი.